მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გადაცემა დისკუსია ლაივ პრესში. ჩვენ დღეს ვსაუბრობთ ახალგაზრდულ პოლიტიკაზე. თუ რა პრობლემები აწუხებთ ზუგდიდში ახალგაზრდებს და რას აკეთებს ხელისუფლება მათ მოსაგვარებლად. ჩვენი სტუდიის სტუმრები არიან ზუგდიდის მერიის ახალგაზრდული განყოფილების უფროსი დავით შამათავა და არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელი იაკო ფასანძე. სანამ კითხვებს დავსვამდეთ, მაყურებლისთვის მინდა ვთქვა, რომ სულ რამდენიმე დღის წინ ზუგდიდის მერიამ შეიმუშავა ახალგაზრდობის განვითარების სამოქმედო გეგმა, რომელიც დამტკიცდა 4 იანვარს საკრებულოს ხდომაზე, სხვათა შორის ეს იყო ერთ-ერთი უპრეცედენტო შემთხვევა, როდესაც ოპოზიცია შენიშვნები არ ქონია და ერთხმად მიიღეს სამოქმედო დოკუმენტი და ყველამ ერთხმად აღნიშნა, რომ ეს იყო ყველაზე საჭირო და მნიშვნელოვანი დოკუმენტი. აი ბატონო დავით, თუ შეიძლება გითხარით, რა არის პრიორიტეტები თქვენს მიერ შემუშავებული სტრატეგიული გეგმის? მოგესალმებით, მივესალმები თქვენს ინტერნეტ მაყურებლებს და პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ შობა ახალი წელი და გისურვოთ პირველ რიგში ჯანმრთელობა, ბედნიერება და ულევი წარმატება. ვიყოთ ჩვენი თავისთვის სასარგებლონი და სხვებისთვისაც რასაკვირველია. ხოლო რაც შეეხება აღნიშნულ დოკუმენტს, აღნიშნული დოკუმენტის ხედვა და მისია რაშიც მდგომარეობს. ეს დოკუმენტი ფაქტურად ითვალისწინებს მუნიციპალიტეტში ისეთი გარემოს შექმნას, სადაც ახალგაზრდებს ხელი მიუწვდებათ ხარისხიან განათლებაზე, ექნებათ ღირსეული დასაქმების შესაძლებლობები, იქნებიან აქტიური მოქალაქეები და ასევე იცხოვრებენ ჯანსაღი ცხოვრების წესით. ჩვენი მისია ფაქტურად ახალგაზრდებს ხელი შეუწყოთ მათ განვითარებაში და მათ კეთილდღეობაში, რათა მოახდინონ თავიანთი ნიჭის და პოტენციალის სრულად რეალიზება და იყვნენ ჩვენი აქტიური ცხოვრების და საზოგადოებრივი ცხოვრების აქტიური მონაწილე. აი, რამდენად შეძლებს მერია ამის განხორციელებას, ამაზე მოგვიანებით ვისაუბროთ. ახლა გადავაკითხვით ბატონ იაკოსთან. თქვენ ალბათ გაეცანით ამ დოკუმენტს და თქვენი აზრით რამდენად ასახავს ის ახალგაზრდების საჭიროებებს? მოგესალმებით, ნანა, მივესალმები მაყურებლებს და თქვენს გულშემატკივრებს. მიხარია, რომ ამ სტუდიაში ვარ, ეს არის პირველი შემთხვევა, რომ არაჩვეულებრივ სტუდიაში ვარ. დათოს ნამუშევარი, დათოს გუნდის ნამუშევარი არაჩვეულებრივი დოკუმენტი, რომელიც ალბათ შემდგომში თანდათან დაიხვეწება პრაქტიკაში, თუმცა დღეს ამ სახით ამ დოკუმენტის არსებობა არის მისასალმებელი და მინდა აღნიშნო, რომ ეს არის დოკუმენტი, რომელიც დათოს სამსახურის მიერ ამუშავდება და ჩვენ უკვე მისით მინდა აღნიშნო, რომ პირველი შემთხვევა არის, როდესაც დათოს განყოფილებას ხალხის მერია საუნჯე მიმართა მხარდაჭერისთვის ახალგაზრდული პროგრამის. ჩვენ ყოველთვის თავს ვიკავებთ მერიის მხარდაჭერისგან, მაგრამ დათოსთან თანამშრომლობა უკვე დასაწყებია სწორედ ამ დოკუმენტის ფარგლებში და ეს თანამშრომლობა 2019 პირველი თვიდანვე დაიწყება. ამაზე დავმოგვიანებით, რაც შეეხება დოკუმენტს, აქ კარგად არის ასახული, აი როცა გკითხულობთ ამ დოკუმენტს, არის ზუსტად ის საჭიროებები, რომელიც ემთხვევა ზუსტად იმ კვლევებს, იმ საჭიროებებს, რომელთაც ჩვენ ბოლოს რამდენიმე წლის განმავლობაში ახალგაზრდებთან მუშაობის შედეგად გამოვიდეთ. როცა გკითხულობდი ამ შესავალ ნაწილს, აქ იგრძნობა, რომ ეს არ არის, როგორც ეხლა აღნიშნე გადაცემის დაწყებამდე საუბარში, ეს არ არის კაბინეტში დაწერილი დოკუმენტი. ამაში იგრძნობა, რომ ეს არის ველზე ნამუშევარი ახალგაზრდებიდან ამოსული საჭიროებები. აქ ჩვენ კიდევ ერთხელ ხაზგასმით არის გასმული აღნიშნული ხაზგასმით არის ის საჭიროება, პირველი საჭიროება, რომელზეც თქვენს და ასევე თქვენი კოლეგების სიუჟეტებში, რეპორტაჟებში, სტატიებში იყო და ეს არის კინოთეატრის საკითხი, რაზეც ჩვენც მუშაობთ და ასევე არის ის ძირითადი აქცენტები, რომელიც აწუხებს თემში, სოფელში მაცხოვრებელ ახალგაზრდებს. რაც შეეხება რეკომენდაციებს, თქვენ როდესაც დაამტკიცა საკრებულომ ეს სამოქმედო გეგმა, თქვენ ესწრებოდით ხდომას და თქვენ გქონდეთ მაშინ რამდენიმე რეკომენდაცია და სასურველი არის ამის განხორციელება მარტო ერთ განყოფილებას არ შეუძლია. მერიის თითოეული სამსახური უნდა იყოს ჩართული ამ პროცესში. ეს შეიძლება შეეხოს კეთილმოწყობის სამსახურს, ინფრასტრუქტურის სამსახურს, განათლების განყოფილებას არ შეიძლება. ყველა სამსახურს ერთობლივად და განსაკუთრებული წვლილი ამ საქმეში უნდა შეიტანოს და უნდა მოხდეს იმის გააზრება, რომ თემში ასე ვთქვათ, დეპუტატებს, მერის წარმომადგენლებს სოფლებში
გააზრებული უნდა გქონდეთ ამ დოკუმენტის არსებობა და ის საჭიროებები, რომელიც მათთან არის. და იყვნენ მეტად ჩართულები. იყვნენ მეტად ჩართულები. მათ ახალგაზრდებს უნდა გამოეყოთ ფართი, სივრცე ამ პროგრამის განსახორციელებლად, ასევე თვითმმართველობის, ანუ მერის წარმომადგენლები თემში უნდა იყვნენ აქტიურად ჩართული ამ დოკუმენტის განხორციელებაში და უბრალოდ საკრებულოს წარმომადგენლები და მერის წარმომადგენლები მხოლოდ მათი ეს ვთქვათ პასიური მონაწილეობით არ უნდა შემოიფარგლებოდნენ. კარგით, ჩვენ ახლა შეგვიძლია ვნახოთ ვიდეო. თუ რას ფიქრობენ თავად ახალგაზრდები, აი რა პრობლემები აწუხებთ და რა უშლით მათ ხელს განვითარებაში. თქვენი აზრით რა უშლის ხელს ახალგაზრდებს განვითარებაში? ჩემი აზრით ზოგადად ახალგაზრდების მთავარი პრობლემა მათივე მენტალიტეტია, მათ ძვალბერში აქვთ გამჯდარი ჩვეული ცხოვრება და არ იბრძვიან სიახლეებისთვის და შეიძლება ითქვას, რომ მეშინიათ კიდევაც ამ სიახლეების და ჩემი აზრით ამ პრობლემის გამოსწორების მთავარი შესაძლებლობა იქნება, რომ სკოლაში დაინერგოს რაიმე სამოქალაქოებრივი სწავლება, ან თუნდაც ზოგადი განათლება, რაც არ ეხება მარტო სკოლას და მიესწება საგნებს. ვფიქრობ, რომ შესაძლებელი არის ის ფაქტი, რომ ორგანიზაციებმა გააკეთონ იმდენი, რომ ახალგაზრდებთა თვითცნობიერება იყოს ამაღლებული ამა თუ იმ საკითხის მიმართ. თუნდაც იმ საკითხის მიმართ, რომ ძალიან ბევრ ახალგაზრდას გონია, რომ ევროკავშირი, ევროპა და ზოგადად ევროკავშირი ცუდ რამისთან არის ასოცირებული. შესაძლებელი ბევრი რამის შესწვლა ჩვენს ქალაქში, პირველ რიგში იმის, რომ არ უნდა იყოს ქალაქში ყოველნაბიჯე ამდენი ტოტალიზატორი და ამ ფაქტების ადგილას შეიძლება იყოს სხვადასხვა დაწესებულებები, რომლებიც ახალგაზრდებს შეუწყობს ხელს სხვადასხვა სფეროში. პირველ რიგში ზუგდიდში ახალგაზრდებისთვის არ არის გასართობი ადგილები. ამასთანავე ზუგდიდელი ახალგაზრდებისთვის ცხოვრება, ღამის ცხოვრება მთავრდება 10 საათზე, როდესაც უკვე სხვა ქალაქებში პირიქით 10-ზე იწყება. კიდევ რას გამოყოფით პრობლემებიდან? შეიძლება არა მხოლოდ გასართობ ადგილებშია პრობლემა, არამედ თვითონ მოზარდებში არის პრობლემა. ისინი არ იბრძვიან იმისთვის, რომ შეცვალონ თავიანთი დღევანდელი მდგომარეობა. არ არსებობს ცენტრები, სადაც ახალგაზრდები თუნდაც შეძლებენ თავის მოკვრას ყოველგვარი ასე ვთქვათ დანახარჯის გარეშე და ისინი ჩვეულებრივ დაჯდებიან და იმჯერებენ სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებით. ამავე დროს შეიძლება იყოს მაგალითად ისეთივე ადგილი, როგორც ოდნის კაფეა, სადაც მივლენ ჩვეულებრივ წაკითხავენ, დაჯდებიან, განიხილავენ რაღაც საკითხს, ან კიდევ, როდესაც მეცადინებებს შორის აქვს შუალედი მაშინ შეძლებენ დავალების გაკეთებას და თავისუფლად გაერთობიან ხოლმე. ფაქტობრივად ზუგდიდში არ გაგვაჩნია ჩვენ. იმის შემდეგ, რაც დაწესებულებად სხვა რაღაც დაწესებულება დახვით და ცოტა ასე ვთქვათ, უფრო სასიამოვნო იქნებოდა თუ ეს დაწესებულება სხვა იქნებოდა. ტოტალიზატორმა ჩაანაცვლა და ყველაზე გულსადგენელი სწორედ ეს იყო და აქვე გამოკვეთილი იყო პოზიცია ასე ვთქვათ მერიისა თუ სხვა ორგანიზაციებისა. მე მგონია რომ უნდა ამახლებინათ ამ ორგანიზაციებს და უნდა ითქვათ რომ არა მოდით რომ სხვა ადგილას გავაკეთოთ და არსებობს სხვა ადგილები სადაც შეიძლება ამ ტოტალიზატორის განთავსება და მოდით ეს ახალგაზრდებს არ წავართვათ, შეიძლება და გაკეთებული იყო, თუმცა ყველაფერი სხვანაირად მოხდა და სამწუხაროდ ახალგაზრდებს წაგვართეს ეს ადგილი რომელიც ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო. ძალიან ბევრი რამე არ გვაქვს ზუგდიდში, იმისათვის რომ გავერთოთ ახალგაზრდები და სწორედ ამიტომ გადავწყვეტეთ, რომ ისეთ რაღაც გაგვხდეს ზუგდიდში, რაც დაეხმარებოდა ახალგაზრდებს განვითარებაში. როგორც არის კინოთეატრი და თქვენ ცხოვრობთ როგორ შეცვლით? ჩვენ ვართ ახალგაზრდები, რომლებიც ვაპირებთ, რომ ზუგდიდში გადავჭრათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა, ანუ კინოთეატრის არარსებობა და ვაპირებთ, რომ გავხსნათ კინოთეატრი ზუგდიდში ისევ და ისევ ზუგდიდის მერის დახმარებით, რომ გამოგვიყონ გარკვეული ფართი ლოკაცია, სადაც შევძლებთ შემდგომში ჩვენი იდეის განხორციელებას. ჩვენ მოვისმინეთ ახალგაზრდების მოსაზრებები, მათი ნაწილი საუბრობს იმაზე, რომ ძალიან დაბალია სასწავლო დაწესებულებებში სამოქალაქო განათლების დონე. და ისინი ფიქრობენ, რომ ადგილობრივ ხელისუფლებას შეუძლია ამ მიმართულებით იმუშაოს და ხელი შეუწყოს სწორედ განათლების ამაღლებას. ასევე უმეტესობამ აღნიშნა, რომ პრობლემა არის კინოთეატრის არარსებობა. სხვა შორის ერთმა მოზარდმა ძალიან საინტერესოდ აღნიშნა ამაში ადგილობრივი ხელისუფლების, ასე ვთქვათ, როლი, რომ სწორედ ადგილობრივ ხელისუფლებას შეეძლო, რომ აი ამ დაწესებულების ნაცვლად იქ არ ყოფილიყო ტოტალიზატორი. და კიდევ არის საინტერესო ის, რომ აქ ახალგაზრდების ნაწილია ჩაწერილი, რომლებიც არიან ჩართულები იმაში, რომ შეცვალონ მათი ცხოვრება და იქ რამდენიმე ახალგაზრდა არის, რომელმაც გადაწყვიტა, რომ პროექტი შეიმუშაოს თუ როგორ უნდა დაარსონ ზუგდიდში კინოთეატრი.
მე მგონი ჯობია რომ ამაზე უფრო ცვლად ისაუბროს ბატონმა იაგომ, რადგან ეს პროექტი სწორედ მის ორგანიზაციაში დაიწყო. მადლობა ნანა, არაჩვეულებრივი მოსაზრებები მოვისმენთ ახალგაზრდებისგან, სანამ შევეხებით კინოთეატრის საკითხს, ძალიან მნიშვნელოვანი იყო სკოლებში და ახალგაზრდებისთვის არაფორმული განათლების საკითხი და სტრატეგიაში ეს არის აღნიშნული ახალგაზრდული მუშაკის ინსტიტუტის გაძლიერებით და დათო ალბათ ამ მიმართულებით გასაძლიერებელია მუშაობა და კარგია რომ ეს აღნიშნული იყო სტრატეგიაში, იმიტომ რომ ახალგაზრდული მუშაკის როლი წვლილი და ამ მეთოდით ახალგაზრდების განათლება და მათი ჩართულობა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია. რაც შეეხება კინოთეატრის საკითხის კიდევ ერთხელ წამოჭრას, ჩვენ არ ვიყავით პირველები, რომელიც ეს საკითხი წამოჭრა, თუმცა ჩვენს ორგანიზაციას მშვიდობის კორპუსის მხარდაჭერით მიეცა შესაძლებლობა ჩვენს ბაზაზე გაიხსნა ახალგაზრდული სოციალური მეწარმეობის კურსი, სასწავლო კურსი და სწორედ ამ კურსის მიმდინარეობის დროს ახალგაზრდებმა წამოაყენეს გარკვეული საჭიროებები და ერთ-ერთი უმთავრესი პრობლემა, რომელიც ახალგაზრდების მიერ დასახელდა, ეს იყო კინოთეატრის არარსებობა ზუგდიდში და ეს პრობლემები, რომელიც ამ საკითხს ახლავს. ამის შემდეგ მათ ჩაატარეს კვლევა, კვლევის მეთოდოლოგია შემუშავებული იქნა ჩვენ ახალგაზრდებთან ერთად და მშვიდობის კორპუსის ამერიკელი მოხალისის მიერ, ჩატარდა გამოკითხვა და გამოკითხვა აჩვენა, რომ კიდევ ერთხელ აჩვენა, რომ ეს საჭიროა და კიდევ რა სახით შეიძლებოდა ეფუნქციონიროს ზუგდიდში კინოთეატრს, რამდენ კაციანი შეიძლებოდა ყოფილიყო, რა ქალაქის ცენტრი რა რადიუსი უნდა ყოფილიყო და ეს პრეზენტაცია უკვე მათ წარუდგინეს ქალაქის თვითმმართველობას, ბატონი დათოს ესწრებოდა შეხვედრას, თუმცა ძალიან საინტერესოა ამ პრეზენტაციის შემდგომ განვითარებული მოვლენები და ის წმენა, რომელიც უკვე ჩაგვესახა ახალგაზრდებთან ერთად. ეს კიდევ ერთხელ რომ გამარტოთ, ანუ მოზარდებმა ითხოვეს შენობა. დიახ, აქ ახალგაზრდები ითხოვდნენ ფარდს, რომელიც შეიძლება და გამოეყო ქაოსულის მერიას, ანუ ეკონომიკის სამსახურის შუამდგომლობით და იქ გახსნიდით ახალგაზრდა სოციალური მუშაკები, ახალგაზრდა სოციალური მეწარმეები გახსნიდნენ კინოთეატრს, ოღონდ უკვე სხვა დონორების მოძიებით. ჩვენი მოთხოვნა დღესაც რჩება ფარდის გამოყოფა, თუმცა გარდა დონორების მოძიებისა, თქვენ მიერ გაშუქებული ახალი ამბების შემდეგ გამოჩნდნენ ზუგდიდელი ბიზნესმენები, რომლებმაც ეს ახალგაზრდები თბილისში მიიწვიეს და კინოთეატრ ამირანში ფილმი ნახეს, კინოფესტივალს დაესწრნენ, დაათვალიერეს კინოთეატრი და ასევე ფაბრიკას ესწრნენ, სადაც არაჩვეულებრივი სივრცეა ახალგაზრდებისთვის და 3 დღის განმავლობაში ჩვენ გვქონდა შესაძლებლობა ამ ახალგაზრდებთან და ბიზნესმენთან ერთად გვესაუბრა, როგორ შეიძლება გაიხსნას ზუგდიდში კინოთეატრი და დიდი იმედი მაქვს, რომ კიდევ ამ წელს კიდევ გავაგრძელებთ ამ თემაზე დისკუსიას ბატონ მამუკაცო წერიასთან, დათო თქვენთან ერთად და ზუგდიდში გამოიყოფა სივრცე ფართი შენობა თუ არა ტერიტორია, სადაც იქ გაიხსნება კინოთეატრი. იყო სხვა შემოთავაზებებიც, ამის შესახებ იყო ასევე საუბარი თქვენ სტუდიაში და თქვენ სიუჟეტებში, თუმცა კონკრეტული ამ შემთხვევაში ჯერჯერობით მიმდინარეობს მუშაობა ჩვენ ახლა 19-ში 20-ში ისევ იქნებით, ისევ ბატონი ჩვენი ასე ვთქვათ იდუმალი სპონსორი, ძალიან კარგია, რომ ასეთი განვითარება ქონდა ბატონო. კიდევ ერთი მინდა აღვნიშნო, რომ დათოც ერთგვარი დათოს სამსახურის ერთგვარი ხარდამჭერი გამოდის ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ახალგაზრდების მგზავრობის ხარჯებს უზრუნველყოფს, ხოლო ის ბიზნესმენი, რომელიც ჩვენ მას მისძლევს თავის სასტუმროში დააბინავებს ახალგაზრდებს და კიდევ 3 წლის განმავლობაში წავა მუშაობა ამ თემაზე. ეს რეალური მოვლენაა, რეალური ფაქტია და ძალიან კარგია, რომ ახალგაზრდები მუშაობენ თვითონ არიან. თვითონ არიან უშუალოდ ჩართული, უბრალოდ ჩვენ უწევთ მენტორობას და ვთქვათ ორგანიზაციას. ძალიან კარგი, მადლობა ბატონო იაგო, საინტერესოა როგორია ხელისუფლების მზაობა. აი რასაკეთებს ზუგდიდის მერია ამისათვის რომ აი ბავშვებს ჰქონდათ კინოთეატრი, ახალგაზრდებს ჰქონდათ. მართლაც მისასალმებელია ამ ახალგაზრდების ასეთი აქტიურობა და სანამ გადავიდოდე ამ საკითხზე, უშუალოდ მინდა მცირე ექსკურსი გავაკეთო იმ კვლევაზე, რომელიც ჩაატარა განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ, ფართომასშტაბიანი კვლევა სრულიად ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მასშტაბით. და გამოვლინდა სხვადასხვა საჭიროებები და მართლაც დავეთანხმები იაგოს, რომ ერთ-ერთი მწვავე პრობლემა ახალგაზრდებში არის კინოთეატრის არარსებობა დღეს. მაგრამ ამ კუთხით ჩვენმა განყოფილებამ და მერიამ
იზრუნა და მობილური კინოთეატრი გვექნება წელს. უკვე მობილური კინოთეატრი ექნება ახალგაზრდებს და ამით ჩვენ შეგვეძლება არა მარტო ქალაქ ზუგდიდში, არამედ სოფლის ადმინისტრაციულ ერთეულებშიც შევთავაზოთ ახალგაზრდებს კინოჩვენებები. უფრო კონკრეტულად რო გითხრათ, რას ნიშნავს, რას ითვალისწინებს? ჩვენ გეგმავთ თანამედროვე სტანდარტების პროფების შეძენას, ასევე პროექტორის დიდი დაფის გაკეთებას და ისეთ ადგილას, დიადიანების სასახლის წინ იქნება ეს თუ ბოტანიკური ბაღი, თუნდაც სოფლის კულტურის ცენტრებში, რომ დავაწყოთ, გავაკეთოთ კინოჩვენება, გავაკეთოთ ამ კულტურის ცენტრებში და ახალგაზრდებს ფაქტიურად შევთავაზოთ ეს სერვისი, რომელიც დღესდღეობით არ აქვს. მისასალმებელია, კი, ნამდვილად მისასალმებელია ეს ფაქტიც და მინდა გითხრათ, რომ აქტიურად მუშაობს ამაზე საკრებულო, რომ გამოიყოს ფართი და შემდგომში ეს პროექტი საბოლოოდ განხორციელდეს. მე მინდა გითხრათ, რომ მე ვიქნები ერთ-ერთი აქტიური მხარდამჭერი ამ პროექტის განხორციელების. თუმცა დათოს მზაობა არის და ეს კიდევ ნათლად ჩანს და კარგად მუშაობს, თუმცა ამ შემთხვევაში ზუგდიდის მერიაზე და საკრებულოს მხრიდან არის მზაობა და ბატონო ამკოს ამის მადლობა, თუმცა ჩვენ ვდებით ქმედით ნაბიჯებს, ანუ რეალურ გადაწყვეტილებებს და დიდი იმედი მაქვს, რომ ის საკითხები, რომელიც ჩვენ წამოვაყენეთ წინა წლებში ახალგაზრდული პროგრამების ფარგლებში და დარჩა, ესე ვთქვათ, განუხორციელებელი და მხარდაჭერის გარეშე დარჩა ქალაქ ზუგდიდის მერიისგან ალბათ დიდი იმედი მაქვს, რომ 2019 წელს იგივე სიტუაცია არ განმეორდება. ჩვენ გვახსოვს არაერთი დაპირება ქალაქ ზუგდიდის მერიისგან ეს იქნებოდა იგივე კინოთეატრის საკითხზე, იგივე ბიბლიოთეკის შენობაში პირველ სართულზე ესეთი სივრცის მოწყობა, სადაც შემოპირები შეძლებდნენ თავისუფლად შესვლას, ასევე გვახსოვს ძაღლების თავშესაფრის საკითხი, რომელიც განუხორციელებელი დარჩა მიუხედავად მაშინდელი ხელისუფლების წარმომადგენლების დაპირებების. მე დიდი იმედი მაქვს, რომ 2019 წელი არ დაემსგავსება წინა წლებს და ამაში ალბათ დათოც აქტიურად იქნება ჩართული. გასაგებია. ბატონ დავით, თქვენთან მაქვს ასეთი შეკითხვა. აი 2019 წლის ბიუჯეტს სანამ მიიღებდა საკრებულო, მანამდე მიმდინარეობდა მისი განხილვა, პროექტის განხილვა მიმდინარეობდა სხვადასხვა კომისიებში. და განათლების, კულტურის, სპორტის, ახალგაზრდულ და გენდერულ საკითხთა კომისია ამ ერთ-ერთი განხილვისას რეკომენდაციით მიმართა მერიას, რომ გაზრდილიყო რამდენიმე პროგრამის დაფინანსება და მათ შორის იყო ნიჭიერი ბავშვების დაფინანსების, ახალგაზრდული პროგრამების განვითარების და რელიგიის დაფინანსების გაზრდის მოთხოვნები. თუმცა მერიამ ამ მოთხოვნებიდან მხოლოდ გაითვალისწინა რელიგიის დაფინანსება და თუ ის აქამდე იყო 50,000 ლარი, გახდა უკვე 100,000 ლარი. და რაც შეეხება აი ახალგაზრდულ პროგრამებს და განსაკუთრებით ნიჭიერი ბავშვების პროგრამების, ხელშეწყობის პროგრამების გაზრდას, ეს რეკომენდაციები არ იქნა გათვალისწინებული. და აი რატომ მოხდა ეს თუ შეიძლება რომ გითხრათ და საკმარისია თუ არა თქვენი პროგრამისთვის გათვალისწინებული 70,000 ლარი იმისთვის რომ სტრატეგია განახორციელოთ რეალურად. დიახ, მადლობა კითხვისთვის. საკრებულოს ხდომაზე ნამდვილად წვავე და ისვა ეს საკითხი რომ გაზრდილიყო ახალგაზრდული პროგრამების დაფინანსება, მაგრამ სამწუხაროდ ჯერჯერობით ვერ მოხდა, იმიტომ რომ ახალ 2019 წელს დამტკიცდა უკვე სტრატეგიის დოკუმენტი და ამ სტრატეგიის დამტკიცებამდე იქნა ახალი ბიუჯეტი დამტკიცებული. ამიტომ მე ვიმედოვნებ, რადგანაც ბიუჯეტი წარმოადგენს ცოცხალ ორგანიზმს, აუცილებლად გამოინახება შემდგომში ის თანხები, რომლებიც შემდგომში მიმართული იქნება ამ ახალგაზრდული პროგრამების დასაფინანსებლად. აი, საიდან წარმოგიდგენიათ, რომ შეიძლება ეს თვითონ საკრებულოს პრეროგატივაა საფინანსო საბიუჯეტო სამსახურის. თქვენ ხომ მარკინეთ როცა ერთობლივად საუბრობთ და პოზიციის წარმომადგენლებიც და სამთავრობო წარმომადგენლების საუბრობენ, დოკუმენტი არის ძალიან კარგი, ამ კარგ დოკუმენტს ჭირდება განხორციელება. აქ აღნიშნულია ისეთი საკითხები, რომელიც მოითხოვს ალბათ პირველ ეტაპზე მაინც სამჯერ 70,000 ლარს თუ ისიც საკმარის იქნა. თუ ეს თანხები არ იქნება მობილიზებული სხვადასხვა პროგრამებიდან და მაშინ ეს დოკუმენტი დარჩება დოკუმენტად და ის სარზეიმით და ესე ვთქვათ სიხარულით მიღებული, დაგვიწეული ეს დოკუმენტი იქნება ფოთალოს შემოსადები. ამისთვის მოუწოდებ მერიას და ასევე საკრებულოს თითოეულ წარმომადგენელს, მათ შორის შესაბამის კომისიას იზრუნოს იმაზე, რომ ეს თანხა
ერთდროულად გაიზარდოს და არ დავალოდოთ თქვა წლის მეორე ნახევარს და ასე შემდეგ. აქედანვე რახან დოკუმენტი მივიღეთ და თუ თანხმდებით იმაზე რომ ეს არის კარგი დოკუმენტი, აქედანვე უნდა დაიწყოს ბიუჯეტის ცვლილებაზე საუბარი. აი მოკლედ რომ შევაჯამოთ, აი თუ შეიძლება გითხარით ახლა პირველი აქტივობა რა იქნება? პირველი აქტივობა და საერთოდ ამ წელს რას ვაპირებთ, სანამ უშუალოდ ამოქმედდება ამ სტრატეგიის დოკუმენტზე მუშაობა, ფაქტიურად ვაპირებთ რომ გავაკეთოთ სოფლებში ახალგაზრდული ფესტივალები, რომლებიც ჯერ აქამდე არ ჩატარებულა და ეს იქნება ის მოსამზადებელი პერიოდი 12 აგვისტოსთვის, როდესაც ვაპირებთ გრანდიოზული ახალგაზრდული ფესტივალის ჩატარებას ზუგდიდში. ეს იქნება ორდღიანი ფესტივალი და მოიცავდეს იქნება ძალიან ბევრ საინტერესო აქტივობებს. ასევე ვაპირებთ სხვადასხვა მიმართულებით, როგორც ქვეყნის შიგნით, ქვეყნის საზღვარს გარეთაც ექსკურსიების მოწყობას, მაგრამ ეს არ იქნება ძველი სტილით მხოლოდ მე-12 კლასელებისთვის ექსკურსიები, ეს იქნება დამსახურების და თავიანთი აკადემიური მოსწრების მიხედვით შერჩეული ეს ახალგაზრდები. ასევე ჩვენ გეგმავთ საზაფხულო ბანაკების გაკეთებას, ასევე ლაშქრობების მოწყობას და არაფორმალური განათლების მიცემას ახალგაზრდებისთვის. ჩავაკითხებ დათოს. დათო, ის აქტივობები, რომელიც არის ასახული ამ სტრატეგიაში, მსგავსი აქტივობები, ან თუნდაც ნაწილი იყო თუ არა განხორციელებული ბოლო თუნდაც 3 ან 4 წლის განმავლობაში. არ იყო განხორციელებული, ხო? შესაბამისად, კარგია რომ მერია უკვე ესე ვთქვათ დააგროვა გამოცდილება საჭიროების დაყრდნობით და უკვე იწყებს ახალგაზრდული მიმართულებით მუშაობას, თუმცა აქამდე ჩვენ ვერ ხვდება გრძელვადიანი გადაწყვეტილება, რომელიც დღემდე იქნებოდა მოსული და ვართ ვერც ვიხსენებთ რაღაც ისეთ გრძელვადიან კარგ გადაწყვეტილებას. ანუ ერთხმად იყო აღნიშნული, რომ ეს იყო პირველი შემთხვევა. არა, რაღაც აქტივობები ხორციელდებოდა, მაგრამ მდგრადი აქტივობა არ განხორციელებულა ზუგდიდის მუნიციპალიტეტში ბოლო წლების განმავლობაში და ალბათ უკვე ვიწყებთ ახალგაზრდულ საკითხებზე მუშაობას. აქ კარგია რომ აღნიშნული არის სოფლებიდან ახალგაზრდების ტრანსპორტირების საკითხი და ღამის მარშრუტების დამატება, რაც აქამდე არ ყოფილა. არის საუბრები გამაჯანსახებელ და სპორტული მოედნების მოწყობაზე, არ გულისხმობ მხოლოდ სტადიონს და საფეხბურთო სტადიონს. აქ არის აღნიშნული, აქამდე არ გაკეთებულა და ამდენად არ არის 70,000 ლარი საჭირო და მეტი მობილიზება საჭირო და ალბათ კომუნიკაცია და დასამყარებელი შესაბამის სამინისტროებთანაც და თვითმმართველობამ ადგილზე და ასევე ცენტრალურთანაც აი აქამდე არ გაკეთებული წინა წლებში თქვათ მიძინებული სამსახური უნდა გამოვხიზდეს და გამარჯვოს მუშაობა ამ წელს. დიდი იმედი მაქვს, მაგრამ 70,000 ლარი ეს არის მინიმალური თანხა, ამიტომ საჭიროა თანხების მობილიზება. ჩვენი მხრიდანაც, როგორც კინოთეატრის პროგრამის ფარგლებში, ჩვენც ვაპირებთ მშვიდობის გარკვევის პროექტის ფარგლებში თანხების მოძიებას ამ პროგრამის განსახორციელებად. მათ შორის ბიზნესმენების ხარდაჭერით და სხვა დონორი ორგანიზაციების ხარდაჭერით. დიდი მადლობა, გისურვებთ წარმატებებს თქვენი პროექტების განხორციელებაში. ეს იყო გადაცემა დისკუსია ლაიბრაში. ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ მერიის ახალგაზრდული განყოფილების უფროსი დავით შამათავა, არასამთავრობო ორგანიზაციის საუნჯეს ხელმძღვანელი იაკობ ფასანძე, სტუდიაში ნანო ხუბუტია მუშაობდა. მომავალ შეხვედრამდე ეთერში. მადლობა.